თქვენი შეკრება ძალიან გამიჭირდა. ბევრი მიზეზის გამო. საშა დიხანია. დიხანია რა, ჩემთვის სულ რამდენიმე კვირა. ისე BMG-ზე გამიშთ. და ნიკოლოზი დაკარგულია. ნიკოლოზი აი რაღაცა, უზბეკეთმა ნიკოლოზი შეიცრუდა, შეისრუდა და რაღაცა ბოლოდა. არა და თქვენი აზრი ძალიან მაინტერესებს ერთ თემაზე, რომელზეც შევიკრიბეთ. მოკლედ მე ვთვლი ასე და შეიძლება ვწდები, რომ ეს არის სტიგმა. რომ წარმატებული ადამიანი აუცილებლად არის ან როგორ ვთქვა, დიდი ფინანსების მფლობელი ან აქვს წვდომა ამ ფინანს. მოკლედ დაკავშირებულია ფინანსებთან. განკარგვასთან ამ ყველაფერთან. და აი მერე ეს სამი წერტილი ყოველთვის მიშლიდან ერევებს და ვეძებდი ზუსტად თქვენაირ ადამიანებს რომ ამ თემაზე მესაუბრა და გონია რომ ძალიან აგებს საზოგადოება რომელსაც ეს არ აქვს გადახარშული. კიდევ მეორე მიზეზს გეტყვი, ვიდრე ჩვენ შევიკრიბებოდი ჩვენი სამეული. გამომდინარე იქიდან რომ ვისკიზე უნდა დაკვატიჟო. ძმებ ჩივასებს აქვთ რაღაც საოცარი დამოკიდებულება ამ ყველაფერის მიმართ, რომ მრავალფეროვნებაშია სწორედ წარმატება. მართალი ვარ, სტიგმად რომ მივიჩნევ ამას ყველაფერს. რა მნიშვნელობასაც ჩავდებთ? ანუ მოდი ესე შევხედე. ჩვენ შეგვიძლია ჩვენ სამმა შევქმნათ უნიკალური მნიშვნელობა წარმატებას. ამ შანსი გვაქვს. ამ საუბრებს. ჩვენმა საუბარმა შეიძლება გააჩინოს ეს უნიკალური ამ სამი ადამიანის შეთანხმება. ამავე დროს სტიგმას რო ვეხებით, საზოგადოებაში არსებობს მოდი ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი შეთანხმება თუ რას ნიშნავს წარმატება. ეს შეთანხმება გამომდინარეობს საზოგადოების ცნობიერებიდან. კოლექტიური ცნობიერება, გაუცნობიერება ხშირად თანხდება, რომ აი ეს ნიშნავს, მაგალითად ღირსება ნიშნავს ამას, წარმატება ნიშნავს ამას, კარგად ყოფნა ნიშნავს ამას. ამიტომ მოდი ესე ვთქვა, ჩვენ შეგვიძლია განვაცალკეოთ ერთმანეთში, თან ესეც საინტერესო მოსაუბრე ხალხი შეკრებილი. შეგვიძლია ვისაუბროთ რა საზოგადოებრივი შეთანხმება არსებობს წარმატებაზე და შევეხოთ ამ სტიგმას. კარგი, მაშინ აქვე დაგისვამით, სანამ ნიკასთან გადავალო. არ გარ არის კი შეთანხმება საზოგადოებრივი. მე მგონია რომ გაუცნობიერებელი შეთანხმება არის. არის? კი, არის. ოპა, ესე ზოგი. და მეორე ნებისმიერი ჯგუფი ადამიანების, ნებისმიერი ინდივიდ შეიძლება ქონდეს თავისი წარმატებაზე წარმოდგენა. ერთი და მეორე, ეს ინდივიდები რო იყრებებიან ერთად, შეიძლება შექმნან კიდე განსხვავებული მნიშვნელობა წარმატებას. ამიტომ მოდი შევთანხმდეთ ეგეთ რაღაც, მე შევთავაზობ. წარმატება ჯერჯერობით ცარიელი სიტყვაა, სანამ ჩვენ არ გავაჩინეთ მისი მნიშვნელობა და ამ მნიშვნელობაში უნდა გავაჩინოთ ამ საუბრით. ეს არის დაპატიჟება კვენთან რო ჩვენ შევქმნათ გავხსნათ ხო უბრალოდ სიტყვა გავხსნათ ხო სიტყვა გავხსნათ ამ ფექტიქსირებს თელოს ხდება მოდერატორი და მარმენი ამ შოუს თუ არ დაგავიწყდეს კი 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 ვინ ვინ არის რაღაცა ბოლო წინაჭი გაზეო რას ფიქრობ მე ვფიქრობ რომ ძალიან დაეთანხმე იმაში აი მე მგონია რომ ყველა საზოგადოებას ცხოვრების და განვითარების რაღაც ეტაპზე აქ კონკრეტული წარმატების წარმოდგენა. მილიონნაირი ინტერპრეტაცია ამ თვას მიეცემა, მაგრამ ცალსახაა რომ რაღაც ეტაპზე სოციუმის რაღაცა ნაწილი აღიქოს წარმატებას ისე როგორც აღიქოს და მე მგონია რომ ცალსახად ჩვენ დისკუსიისთვის შეგვიძლია გავაკეთოთ, მაგრამ ზოგადად ცალსახად წარმატება არის ძალიან პირადი ცნება, რომელსაც ყველა ადამიანი ძალიან ფრთხილად თვითონ უნდა საზრდოს თავისთვის. რატომ? იმიტომ რომ ის რაც მიაღწია ერთმა დიდი ალბათობით და მე დაწუნებულია რომ არც არის გამოსვლადი, ვერ მიაღწევს მეორე. ვერ გამოიმეორებ ერთ-ერთში სხვა ადამიანის წარმატებას. რაღაც ნიშანთვისებები შეიძლება აკრიფო, თუნდაც ფულით თუ ვიტყვით შეიძლება შენც რაღაცა ფული იშოვო, მაგრამ მაინც არ იყო წარმატებული ადამიანი, იმიტომ რომ ის სხვანაირად არის წარმატებული. იმას უხარია სხვა რაღაცა, შენ გიხარია სხვა რაღაცა. იგივე ლებრონ ჯეიმზზე რო საუბრობდით, ამწამს რომ ფორბსმა აღიარა მისი პირველი მილიარდი, რა ვიცი, მაგას რო უყუროთ, ხა ჩვენ სამ მომავალი 10 წელი, ალბათ ლებრონ ჯეიმზის кейსს ვერ გამოიმეორებთ.
ამიტომ გეთანხმები, რომ წარმატება არის რაღაცა დროის კონკრეტულ მომენტში, რაღაცა საზოგადოების მიერ აღქმული ცნება, მაგრამ ინდივიდუალური. მაგრამ გონია, რომ ეგ არის შეცდომა და ეგ არის ძალიან მავნე რაღაცა და უნდა იყოს ძალიან კაცად ინდივიდუალური და ამის პრაქტიცირება ადამიანებისთვის ძარცულია ხომ, მაგრამ ყველაზე მარტივია რომ მიენდოს სხვა მაგალითს და მთელი ინდუსტრიებია მაგაზე აგებული, ხო? ეხა უცბად გამახსენდა ჟურნალი Men's Health, ხო? ანუ აეროპორტებში რაღაცა, სადაც სულ არის ერთი დაკონტული მაგარი ახალგაზრდა კაცი, რომელიც აი ვარჯიშობს. რა ვიცი, ეხა არც მე და არც საშა დიდ კულტურისტებს არ გვევართ. წარუმატებლები ვართ, იმასთან შედარებით? ხო, ნუ ეხა თქვენ მოდერატორს მაინც აღარ გავაკეთებ. რა დატვირთვა აქვს ამ ინდივიდუალურ ინტიმურ განცდას? კარგი გაგებით რა ამ წარმატებისა, რომ იყო მეორე სხვი მაგალითი, ნიკა. ეს დატვირთვა რამდენად გააზრებულია? მაშინ ესე იგი. აი ესე იგი, ხო, ძალიან კაი კითხვა არის და ორ რაღაცას ვიტყვი რა. ერთი არის, რომ წარმატების დეფინიცია ადამიანმა საიდან უნდა შექმნას და მან ორი ჩემიას ორი განზომილება შემოდის: დღევანდელობა, ან ყოველდღიურობის შენ ეტაპზე ბევრი დაკვირვება, ბევრი ინფორმაცია, ბევრი ანალიზი და მეორე სხვა კარგი წარმოდგენა იმისა, შენა გინდა რომ იყო 5-10 წელიწადში. მე რადგანაც მაქვს წარმოდგენა და მე და ნიკას მილიონები კვლევა გვაქვს ჩატარებული ამ ქვეყანაში. მე ერთ გაბედულ სიმართლეს ვუტყვი. ამ ქვეყანაში წარმატებული ადამიანები არ ვართ. იმიტომ რომ წარმატებული ადამიანი წინა გადაცემაში ითქვა? ხო, ჩვენ კვლევებით გვაქვს დადასტურებული, იმიტომ რომ ნიკაც და მეც სავარაუდოდ ხო მე ნიკას კვლევებში არა, ჩვენ ქვეყანაში წარმატებული ადამიანები არ ვართ. თუმცა იცი რა, თქოს შეიძლება საითი რას ნიშნავს ეს წარმატებული ადამიანი? იმიტომ რომ პარადიგმაში რა მეშველება ამ პარადიგმა, როგორც მეტაფორა მომყავს რა. მე როდესაც მინდა რაღაცა გავაკეთო, ნიკაც ჩემთვის მაგალითია, საშას და უამრავი სხვა ადამიანის, ანუ მე ვაკვირდები იმათ და ვეძებ რა აქვთ ამ ადამიანებს თავის წარმატების ინდიგრიენში, რომ ეს შეიძლება წამოვიღო და ჩემ საშაში ჩავკი. კი ბატონო, მე მინდა რომ მე ვიღაცა დიდი მოვიდეს და მიშველოს. ესე იგი მე არც ნიკასგან და არც საშასგან არაფერი ვერ მომაქვს. უბრალოდ ვერ მომაქვს. ანუ მე განჯას კი არ ვაკეთებ ბატონო. მე უბრალოდ ხსნი რო ამ პარადიგმაში, სადაც მე არ ვაკეთებ, არ ვიღებ პასუხისგებლობას ჩემს ცხოვრებაზე და რეალურად თქვა, დღემდე საქართველოში მე ვიღაცა 900-ზე რომ ურეკავ, თვითონ თვითონ ვერ ვაცნობიერებს, ბოდიშს ვიხდი ხوار გაგაღუნძია. არავის სამყაროში არ მოუვა თავში 900-ზე დილის ბოდიში მოიხადოს ხوار გაგაღუნძია.